From mountainous Ajara, we continue advocating to consider teachers as a priority group to be vaccinated against COVID-19. Ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი ჩვენი საზოგადოების გახლავნა პედაგოგები, იმიტომ რომ სასკოლო განათლება, რომელიც პანდემიის დროს ყველაზე მეტად დაზარალდა, შეიძლება ითქვას, ახლა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ეს ერთი სერიოზული ჩავარდნილი წელი ავანაზღაუროთ. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ინფექციის კონტროლისთვის ვაცურათ პედაგოგები. ეს იქნება მხოლოდ ერთადერთი გარანტია იმის, რომ ჩვენი ბავშვებიც უსაფრთხოდ გრძნობდნენ თავს პედაგოგების და შესაბამისად სასწავლო პროცესი არ შეფერხდეს და ნორმალურ რიტმში წარიმართოს. მე იმიტომ ავიცე, რომ ძერერთი შვილიშვილი მყავს სახში, რომელიც ესე იგი უნდა იყოს დაცული, მე რამდენიც მეტი მასწავლებელი აიცრება, იმდენად ძოლად მოახერხებ ჩვენ სკოლებში, ჩვეულებრივ რეჟიმში მუშაობის გაგრძელებას და ყველა ბავშვი იქნება დაცული. მაღალმთიან აჭარაში თითოეულ პედაგოგს აქვს განსაკუთრებული დატვირთვა შესაბამის ინფორმაციის მიწოდებისთვის საკუთარ თემში, სოფელში და დაბაში. და აქედან გამომდინარე, ფიქრობ, რომ დღეს მიღებული ინფორმაცია, ექსპერტების მხრიდან გაცემული პასუხები იქნება მნიშვნელოვანი მოტივაცია იმისთვის, რომ უფრო მეტი ადამიანი ჩაერთოს ვაქცინაციის პროცესში, რაც ერთადერთი გამოსავალია იმისთვის, რომ მოვერიოთ ამ უხილავ მტერს. School should be the first to reopen and the last to close down. In September, children should have a safer environment to benefit academically, interact with their peers and their teachers, and continue their life normally.